6 წლის განმავლობაში ფოჩი ახდევინებენ 80%-ით მეც მოსახლეობას წყლის ტარიფს ვიდრე ეს არის სხვა ქალაქებში. და 6 წლის განმავლობაში ეს თითოეულ ოჯახზე გამოდის 3500 ლარზე მეტი. ერთ ოჯახზე 16000 ოჯახი ცხოვრობს ფოჩში. ეს არის გამაფრთხილებელი აქცია. ეს არის 15-წუთიანი აქცია, როდესაც დღეს შევიგდებით, ჩვენ ახლა დავიშლებით, ჩვენ ახლა შევიტანთ ამ წერილს ოფიციალურად. Magram ეს იმას აღნიშნავს, რომ 3 დღის შემდეგ ახლა დადგება რამდენიმე 1000 კაცი. Და არ მოთხოვს ამ ბატონებს, ამ ვაჟ ბატონებს, რომ გაასწორონ, სასწრაფოდ გაასწორონ თვითონვე საკრებულოს 2007 წლის გადაწყვეტილება, რომელიც არის იურიდიული მამაძაღლობა, სხვა სახელს ვერ დავაქვე ამას.